საქართველოს 22 მუნიციპალიტეტში 27 სკოლა აშენდება. Პროექტ საქართველოს მთავრობა 68 მილიონი ლარით დააფინანსებს. Ტენდერთან დაკავშირებით, რომელიც უახლოეს პერიოდში გამოცხადდება, სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. Რა პირობები განისაზღვრება ტენდერისთვის და რა იგეგმება პროექტის ფარგლებში, დეტალებზე სასაუბროთ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცხიტიშვილი გვერდება. ხალხოდონ მაია, დიდი მშვიდობა, მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და შეკითხვით დავიწყებთ ტრადიციულად, რა პრინციპით და რომელი მუნიციპალიტეტები შეირჩა და რა იგეგმება კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ ამ პროექტის ფარგლებში. დიდი მადლობა. პირველ რიგში ეს არის განათლების რეფორმის ნაწილი, რომელიც როგორც იცით, წლების განმავლობაში მიმდინარეობს და წელს ის უფრო აქტიურად აქტიურ ფაზაში შევიდა. განათლების რეფორმის კვალდაკვალ, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაც არის აუცილებელი იმ სკოლებში, რომელიც განსაკუთრებით რეგიონებშია და ჩვენ წელს განათლების სამინისტროსთან ძალიან აქტიური კომუნიკაციით შევარჩიეთ ის 27 სკოლა, 22 მუნიციპალიტეტი, სადაც 27 ახალი სკოლა უნდა აშენდეს. სკოლების ზომა არის სხვადასხვა, დაწყებული 60 ბავშვზე გათვლილი სკოლებიდან, დაფთავრებული 450 ბავშვზე გათვლილი სკოლით. Და ძირითადად ეს არის სკოლები და ის მუნიციპალიტეტები ან დაბები, სადაც ძალიან განსაკუთრებით მწვავედ გრძნობს მოსახლეობა სკოლების თქვათ ნაკლებობას, სადაც რამდენიმე სოფლიდან დადიან ბავშვები სკოლაში და ასე შემდეგ. ერთია მუნიციპალიტეტები, რომელიც შეირჩა, სადაც აშენდება ახალი სკოლები, რომ როგორც ვისაუბრეთ ჩვენ, თუმცა მე ვიცი, რომ ჩვენ ვიცით, რომ შესწავლილ იქნა ინფრასტრუქტურულად ყველა შენობა, სკოლის შენობა გულისხმობ ამ შემთხვევაში ყველა მუნიციპალიტეტში, ხო, ხომ ართალია ეს? რა ძირითადი საჭიროებები გამოიკვეთა და ძირითადად რომელ რეგიონებში? იცით რა, ეს არის კონკრეტულ რეგიონებს ალბათ ვერ გამოვყოფთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ყველგან არის ეს პრობლემა თბილისშიც მათ შორის. შესწავლილი იქნა ნამდვილად MCC-ის Millennium Challenge კორპორაციის დახმარებით, იქნა შესწავლილი ყველა სკოლის ინფრასტრუქტურული საჭიროებები და ამ საჭიროებიდან სწორედ ამ ანალიზზე დაყნობით უკვე განათლების სამინისტროსთან ერთად იქნა შერჩეული ის რეგიონები, სადაც ახალი სკოლების მშენებლობა არის საჭირო. თუმცა არსებობს შენობები, რომლის რეკონსტრუქციაც წარმოუდგენელია და არ ექვემდებარება. სამწუხაროდ არის ასეთი, ამიტომაც ხდება ახალი სკოლების აშენება, ხშირ შემთხვევაში შენდება ავარიული სკოლის გვერდით და შემდეგ რა თქმა უნდა ავარიული სკოლის დემონტაჟი ხორციელდება. თუმცა ჩვენ გვაქვს კიდევ ამასთან ერთად ახალი სკოლების მშენებლობის გარდა წელს ასევე დაგეგმილი 82 სკოლის კაპიტალური რეაბილიტაცია, რომელსაც ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს. ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემადგენლობაში შედის. თუმცა ამის გარდა ასევე უშუალოდ მუნიციპალიტეტებს წელს პირველად უკვე თვითმმართველობის განვითარების ფარგლებში, ეგრეთ წოდებული დეცენტრალიზაციის ფარგლებში მიეცემათ საშუალება, რომ თავად განახორციელონ მცირე ინფრასტრუქტურული სამუშაოები და სარეაბილიტაციო სამუშაოები სკოლებში. თქვენ ახსენეთ, რომ სკოლები, სადაც რამდენიმე სოფლიდან დადიან ბავშვები და მეც ვიცი ასეთი სოფლები მაღალმთიან რეგიონებში, სადაც ერთ სკოლაში ერთი სოფლის ძალიან ბევრი სოფლიდან ბავშვები დადიან. თქვენ ახსენეთ, რომ აშენდება ახალი სკოლა, ანუ იმ სოფლებში, რომელშიც სკოლა არ არის. მაგრამ გარკვეული სოფლის მოსწავლეებს მაინც მოუწევთ, ბუნებრივია, ხო, რაღაც იმ ახალ სკოლაშიც იაროს. მთლიანად როდი შეიძლება ეს მოგვარდეს, რომ ისეთ ეს არის სამწუხაროდ ძალიან გრძელვადიანი პროცესი, იმიტომ რომ რაც ჩვენ საჭიროებების შესწავლის შედეგად გამოიკვეთა, ეს არის რამდენიმე მილიარდი ლარის საჭიროება, რომელიც ჩვენ დავაკმაყოფილოთ ყველა სკოლის საჭიროებას ყველა სოფელში, ისევე როგორც სრულად განახორციელოთ ამ სკოლების რეაბილიტაცია და იმ სტანდარტამდე მივიყვანოთ, რომელიც გვინდა რომ იყოს ყველა სკოლაში. ასე რომ სამწუხაროდ ეს საჭიროება დადგება, ჯერ კიდევ შენარჩუნდება, თუმცა როგორც ვიცით, რომ ჩვენ ასევე 2013 წლიდან უფასო ტრანსპორტირებით უზრუნველყოფთ ბავშვებს სკოლებში და ეს რა თქმა უნდა შენარჩუნდება და წელსაც სასწავლო წელს უკვე ბავშვები ამ სერვისით სარგებლობენ და არა მხოლოდ მაღალმთიან რეგიონებში ბევრგან არის ასეთი. როდის გამოცხადდება ტენდერი და რაც საინტერესო ალბათ პირობები როგორია, ანუ გამარჯვებულ კომპანიას რა ვალდებულება ექნება? ტენდერი გამოცხადდება უკვე თებერვალში. რაც შეეხება ვალდებულებებს, სხვადასხვა სკოლის ზომიდან გამომდინარე, ანუ თანხიდან გამომდინარე, დგინდება სხვადასხვა პირობები კომპანიის მიმართ, რომელსაც აქვს უფლება რომ ამ ტენდერში შემოვიდეს. როგორც ეს არის სტანდარტული პირობები, სახელმწიფო შესყიდვის გზით ხორციელდება ეს და შესაბამისად ის კომპანია, რომელიც
კმაყოფილებს, როგორც ხარისხობრივ მაჩვენებლებს, ასევე თანხობრივად იქნება ყველაზე კარგი თანხას დაასახელებს, რა თქმა უნდა, ის გამოიმარჯვებს. თუმცა ჩვენ, რაც თქვენ აღნიშნეთ, გუშინ ქონდა შეხვედრა სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებთან და ეს უკვე ტრადიციად იქცა, როდესაც ჩვენ ტენდერის გამოცხადებამდეც რამდენიმე კვირით ადრე ვაანონსებთ ამ ინფორმაციას, ვაწვდით სამშენებლო სექტორის ინფორმაციას, რათა მათ უკეთ მოემზადონ ტენდერისთვის, დაგეგმონ თავის რესურსი და რაც მთავარია, ჩვენ ასევე ვაწვდით უკვე ინფორმაციას რეგიონების ჭრილში, იმიტომ რომ ხანდახან დიდი და კარგი კომპანიისთვის შეიძლება მცირე სკოლა არ იყოს საინტერესო, თუმცა რეგიონში უკვე საინტერესო იქნება ამ სკოლის შესვლა. მცირე კითხვებს ეხება ჩემი შემდეგი შეკითხვა, გოდერძი მახსენა სოფლების, საიდანაც ერთ კონკრეტულ სოფელში მიდიან, იმიტომ რომ მხოლოდ იქ არის სკოლა. თუ არის განსაზღვრული, რამდენი მოსწავლე უნდა იყოს იმისთვის, რომ ან აიგოს ახალი შენობა, ან რაღაც გამოიყოს მათთვის უკვე აშენებული შენობა. საუბრობდით ახლა თეზის დაწყებამდე ბარისახოზე და ბარისახოში არის სამწუხარო სკოლა, რომელშიც ხუთი ბავშვია მხოლოდ. ასე რომ ჩვენ ამას ასე ვერ განსაზღვრავთ, ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი მაღალმთიან სკოლაში, ასე ჩვენ გქონდა საშუალება, რომ ყაზბეგიდანაც მიგვეღო სტუმრები ერთ-ერთ ყაზბეგის მუნიციპალიტეტის სოფლებიდან, სადაც ოთხი ბავშვი იყო კლასში და ესეც კი შერეული კლასი იყო, რომელშიც მეორე და მეოთხე კლასის ბავშვები სწავლობდნენ ერთდროულად. სამწუხაროდ ბევრგან მაღალმთიან სოფლებში განსაკუთრებით ეს პრობლემა გვაქვს და სწორედ ჩვენი მთავრობის გადაწყვეტილება იყო ასეთ სკოლების შენარჩუნება, სწორედ იმისთვის, რომ სოფლები არ დავეცარიოთ. კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვა დასაქმებასთან დაკავშირებით, არის ეს კითხვა საინტერესო. თითო სკოლას თითო კომპანია აშენებს, თუ შეიძლება ისე იყოს, რომ ერთმა კომპანიამ, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, რომ ერთმა კომპანიამ რამდენიმე სკოლა მოიგოს. ჩვენ გვინდა, რომ შევინარჩუნოთ კონკურენცია, რა თქმა უნდა, კომპანიებს შორის მივცეთ თუნდაც ახალ კომპანიებს, იცით რომ ძალიან უწყობთ ხელს ჩვენ ახალი ბიზნესების განვითარებას, ახალი კომპანიების შექმნას და შესაბამისად ხო ჩვენ რო გაგვერთიანებინა ეს ყველა სკოლა ერთ ლოტად, ანუ ამ შემთხვევაში არ მივცემდით საშუალებას შედარებით მცირე კომპანიებს, რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ ტენდერში. ამიტომ ამისთვის ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხავდამაია, ერთია შენობა, ახალი შენობა, რომლის აგებასაც აპირებთ თქვენ მუნიციპალიტეტებში და მეორეა უკვე არსებული სკოლები, სადაც გარკვეული სტანდარტები არ არის დაცული. ხო, გულისხმობ იმას, რომ მაგალითად 122 სკოლაში, თბილისის 122 საჯარო სკოლაში არ არსებობს სპორტდარბაზი, ბუფეტი და ასე შემდეგ. რა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს ეს 122 სკოლასთან დაკავშირებით კონკრეტულად ჩვენ მომაყურებელმა მოგწერა და აი ეს წუთია მოგწერა და ამიტომ გისვამთ ამ კითხვას პირდაპირ. სტანდარტი რა თქმა უნდა ჩვენთვის არის სასურველი, რომ ყველა სკოლაში იყოს რა თქმა უნდა როგორც სპორტული დარბაზი, ან ღია მოედანი, ასევე რა თქმა უნდა სასადილო, ბუნებრივი უნდა იყოს მოწესრიგებული სველი წერტილებით. სტანდარტები არის გაწერილი განათლების სამინისტროს, რა თქმა უნდა იმისთვის, რომ სკოლამ მიიღოს უფლება, რომ სკოლაც ითვლებოდეს ბუნებრივი სტანდარტები არსებობს, მაგრამ სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, რომ სამწუხაროდ ძალიან ბევრი სკოლა პირველ რიგში რეგიონებში, სამწუხაროდ თბილისშიც გვაქვს ამის პრობლემები ჯერ კიდევ, ამ სტანდარტებს სრულად ვერ აკმაყოფილებს. ამიტომ სწორედ ამიტომ ვაშენებთ ახალ სკოლებს, როგორც მოგახსენეთ, უკვე 80 სკოლაზე მეტის რეაბილიტაციას განახორციელებთ მხოლოდ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მხრიდან რეგიონებში. თბილისში დამატებით არის დაგეგმილი უშუალოდ ახალი სკოლების მშენებლობაც და რეაბილიტაცია, რომელსაც უკვე თბილისის მერია განახორციელებს და ასევე რეგიონებში უკვე 100 სკოლამდე ალბათ მოხდება თითოეულ მუნიციპალიტეტში მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები. ეს არის გრძელვადიანი პროგრამა, რომელიც წლების განმავლობაში ხორციელდება, თუმცა წელს ჩვენ გვაქვს გაორმაგებული დაფინანსება ზოგადად სკოლების ინფრასტრუქტურული საჭიროების დასაქმაყოფილებლად და ალბათ ეს არის ის პროცესი, რომელიც უკვე უშუალოდ განათლების რეფორმის ფარგლებშიც ყოველწლიურად ნამდვილად იქნება უზრუნველყოფილი და მე მივედავდნენ, რომ ეს დაფინანსება კიდევ უფრო გაიზრდება. შემთხვევით ვისარგებლებ და სხვა პროექტებზეც კითხავ, თუ შეიძლება. სოფლის განვითარების პროგრამაზე მინდა კითხოთ, 20 მილიონი ლარია გამოყოფილი, ხო, მიმდინარე წელს. კონკრეტულად რაზე დაიხარჯება ეს თანხა? და რა განსხვავება იქნება და უშუალოდ წინა წლების ანალოგთან? ესე ძალიან საინტერესო პროექტია, პირველ რიგში ეს მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით სულ 15 იანვრიდან დავიწყეთ ამ პროგრამის განხორციელება და უკვე 300-ზე მეტი სოფლის კრება ჩატარდა. უკლებრივ ყველა საქართველოს სოფლებში, ზოგან სადაც ძალიან მცირე მოსახლეობა იქ გაერთიანებული კრებები ხდება. შესაბამისად 1700-მდე სოფლის კრება უნდა ჩატარდეს ყველა სოფელში, იმისთვის რომ სოფელმა უშუალოდ გადაწყვიტოს თუ რისი გაკეთება
Магалите би спис рацари уго гадат водили сопле би смиер, сарис хшишем тхоаши ан гаре ганате ба, арис гаума мараке би система би смотас лиге ба, шидак зе би, а севе сабошо баре би сезо би, арис а севе тунда саса плаве би стеритори смотас лиге ба. Залиан диди боди, шунда гагат вод, ино троши, варчес водоле би рогот сволот, да? Рогот сходат, залиан са интересува проблема, Так, Дима, добро.